მოკლედ, მოგესალმებით ჩავწერე მაყურებლებო, მე ვარ Tatu Gamer-ი და რავი მომიდა რომ ყოფილიყავ YouTuber-ი და თქვენს ხედავთ უკვე თამაშობ. მოკლედ დღეს ეს ტური იქნება, მოკლედ თან მოგიყვებით, თან გავივლი დროებით. მოკლედ ისე დაგიბრუნდი ჩემო მეგობრებო და მოკლედ ეს არის ერთგვარი პარკურს play. დავიწყოთ, მოდი. შეიძლება თავიდან ადვილი პარკურს ლეველებს შეგხვდეს და რავი, მოკლედ ცეზურა როგორც გითხარით, უნდა დაიცვას 100%-იანად, საჭირო არის. განკუთ ცეზურას თამაში ნავდა და არ იქნება სასიამოვნო გადამღები პერსონაჟისთვის, მაგალითად პერსონაჟის ჩემთვის მაგალითად. მოკლედ გავდივართ მეორე ლეველზე, ვარ როგორც მე მიხვდი უკვე პირველი გავი არის ძალიან ნადირი მაპი იყო და რავი მომინდა პირველი ვიდეო გადავეღო პარკურის, რადგან მინიკრაფტში პარკურის მოკლედ მეგობრებო ძალიან მიყვარს და უკვე ერთი შეცდომა აი ამ პარკურში უნდა ჩართო მეგობარო, ისეთი უნდა გააკეთო ისეთი სამწო ისეთი ლეველი სადაც და ასევე არ მოგშივდება, რადგან აი ეს მოშიება მე რეიცის, აი ვერ გადახტები რა, კარგად ვერ გადახტები, ამიტომაც მეთვეთ პარკურზე ხება ეს თამაშეც. კარებს დააკაკუნეს, პატარა ხარვეზი იყო. მოკლედ ისე დაგიბრუნდით, ისე და ისე თქვენი დათო გეიმერი და აი ეს ნახოთ ვაღიარებ ჩემი ბრალი იყო. კარგი, მოკლედ თავიდან გავიაროთ, მოგიწევს. ზაი უნდა დაუკვირდი ახლა. არ არის ერთი შეხედვით მოკლედ ადვილი ჩანს. მაგრამ თამაში ნახდა და რა ასე ადვილი როგორც თქვენ ხედავთ და ამჩნევთ. მოკლედ გავიარეთ მეორე. ახლა კი არის მესამე ჯერი. გადახტეთ, კარგია. აი შეცდომა დავუშვი. ასე გადახტეთ, აი აქეთაც გადახტეთ. აქეთაც. რავი, დღეს ვე მომინდა YouTuber-ობა აი ამ ვიდეოს რომელიც ხშირად დღეშიც ვიღებ. მოკლედ, კარგით, გავიარეთ, მესამე არის თორცდები. ახლა კი იწყება მეოთხე ლეველის დროც, მოვიდა. ზუსტად არ ვიცი რამდენი ლეველია, მეგობრებო. გადახტეთ აქეთ, აქეთაც. მოკლედ, გონი გადავედით და გავიარეთ ეს ლეველიც. აი ეს ძალიან კარგია ლოგინი რომ არის. მაგრამ აი ეს მეგობარო, ახლა სამწუხაროდ მე მომიწევს გამორთვა. და უნდა დავაყინო ფიაფულზე. თან უკვე მოკლედ ეცამ კიდე always days დავაყენებ. თორე ნაგვდათ არა სასიამოვნო სიბნელეში თამაში. ზომბების ხმა მოკლედ შემაძრწუნებელია. კარგი, მოკლედ აქ გადახტეთ. აი მეგობრებო, ხო შეხედეთ თქვენ შეიძლება აი უკვე მიჭის სიარული, ეს არა ეს ამ ბლოკის ძვალი, რადგან მე ვშია. მოკლედ მომიწევს ჩეთი, თქვენ შეხედავთ რომ მე მხოლოდ საჭმლის გარდა არაფერს არ გადმოვიტან. კარგი, მოკლედ ჩავწეროთ game mode. ერთი მოდე, ერთი game mode, ერთი შევიდეთ და განმოვიტანოთ სტეიკები. აი ეს კარგი არის. მოკლედ თქვენ ახლა გადავდით ის როისში და გავაგრძელოთ ჩვენ თამაში. მოდი პირველ რიგში შევჭამ, მოდი გადახტები, ისეთ ხარ შევჭამ.
ასე ვთქვა, ერთვალი ძალა მაგნება რა გადაგტომის დროს. აი ეს ერთი შეცდომა რუკებში მერაც ძალიან მაღიზიანებს. და რავი, იმედია გაითვალისწინებენ მომავალში და აი ამნაირ რუკებს აღარ, ანუ კარგია თვითონ რუკა, მაგრამ აი საჭმელი და რაღაცა აი სასჭირო არა. და ასევე აი ზომბები, რომელიც არის ჩართული და ბევრჯერ გიშლიან ხელს, აი ამას შეიძლება არ შეგიშალო, მაგრამ მე ვიცი ბევრი რუკა, რომელშიდაც და ნაყურებიც აქვს ყველაფერს იუთუბერებიდან ანატვითი, რომელშიდაც ზომბი უშლის ერთ პერიოდში ხელს მოთამაშს. კარგი, მოკლედ აქ გადავიდეთ. აი ახლა ნახდა დაკვირებულად ვითამაშოთ. ბოლოში ნუბური შეცდომა იყო რა, აი ესეც ნუბური შეცდომა იყო. კარგი, მოკლედ არ არის ეს ისეთი, რომ ვერ გავიარო, ამიტომაც დასტოვება და რაღაცა არ გამოვა. გადავხტეთ აქ, შემდეგ აქ, შემდეგ აქ და გადავხტით. კარგია, მოკლედ. აი ეს სიო, აი სიო რა, სიო. აი ეს ამაზე მოვიწეს დიდხანს ჩალენჯი, მეგობრო. აი ეს ღობეც ერთ-ერთი შეცდომა. აი აქედან უპირველეს ჩემილია, გადახტე აუზი და ავიდე ზევით. მოკლედ, მეგობრებო, აი ეს სცენი უნდა დაიმახსოვროთ. ეს კარგია, ადვილად გადავედი არადა. ჩემი ძალიან ძნელი მეგონა. კარგია, კარგია და კარგია, რა თქმა უნდა. ესეც აუ რომელი ლეველია, მოკლედ მეგონა აღარ მახსოვს. სერგვარი შეცდება, მოკლედ გადახვდეთ ასე, შევშეროთ, რა პრობლემა, შევჭამოთ, რა პრობლემა, გადახვდეთ. გონი მალე თავდება თუ ასე ბოლო ლეველიცა ეს, რადგან კარში შევიჭყიდი, ასე რომ ვთქვა და დავინახე იქ. კარგია, გადახვდით, ასე არ ჩქარობთ, გადახვდით და გადახვდით, მოკლედ. დავასრულეთ, არა მეცადეთ. აი აქ რაღაც, და იქ რა, მოკლედ სლაიმები, მთვარი ბატუტები. გადავედით ახლა აქედან იქ, მე გადავედი, მეგობარო, და ასეც ესეც ას. მოკლედ, როგორც ხედავთ, არ დასრულებულა. სამწუხაროდ ასე ახლა ის გახსნათ. არა ეს რატომ გახსენი, ასე და ასე ჩავიდეთ ვითაკ და გავიარეთ. Thanks for gaming. მადლობა რომ ითამაშეთ. აი აქ, აი ესენი ავიღოთ, მოდით. არა ჩავიცოდეს, საუკეთ ძალიან კარგი ბრონია. აქ რა ხდება, არაფერის, მეგობრებო. მოკლედ დამთავრდა ეს, უბრალოდ საჩუქარი იყო, ერთი პატარა საჩუქარი. გონი შესანიშნავი იყო, მოდი გადავხედოთ, გადავალ კრეატივში და გადავხედოთ ჩვენს გავლილ რუკას. გეიმაუდ 1. არა დახლილ ხაზი გაი მე 1. აი აუფრინდეთ და გადავხედოთ, მოკლედ. ხო,
მოკლედ მოდი დავთვალოთ რამდენი იყოს სულ. რამდენი პარკურს ლეველი იყო? 1, ეს 2, ეს 3, ეს 4, ეს 5, ეს 6, ეს 7, ესეც პარკურს ლეველი იყო, ხო, რა თქმა უნდა 8. მოკლედ ჩემო მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, მოდი ეს ვიდეო ავიყვანოთ 5 ლაიქზე. იმედია ეს თქვენთვის ძნელი არ იქნება. უბრალოდ გადადით არხზე და გამოიწერეთ და ასევე დალაიქეთ ვიდეო. შეგხვდებით შემდეგ მორიგ ვიდეოში. კარგად ბრძანებოდეთ.